გავიგო პრეზიდენტი. რატო არ წამოვიდა ჩვენთან ერთად? აი დღესა ბრიფინგი აქვს და ვერ წამოვიდა. მე ჩავრთო ტელევიზორი და გავიგოთ რას ბაზრობს თო. როგორც ჩემს ადრეულ გამოსვლებში აღნიშნავდი, ჩვენი ქვეყანა აღმავლობის გზაზეა. უფრო სწორედ, უკვე არის მაღლა. ჩვენი არნახული უხვი მოსავალი და ხარისხიანი მსოფლიო საზოგადოებრიობის ყურადღების ცენტრში მოექცა. ჩვენი მრეწველობისა და ეკონომიკის ზრდის მაჩვენებლებმა 30% გადააჭარბა. იგი რა 30% ეგზუტად არ ვიცი, მაგრამ განა აქვს ამას მნიშვნელობა. მავანი და მავანი მიღიდინეს 200 მილიონიან სეკვესთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, პროტესტ გამოთქვამენ. მაგრამ მე მინდა აღვნიშნო, ეს არ არის ზღვარი. ჩვენ შეგვიძლია 300, 400, 500 და 600 მილიონი სეკვესტრიც კი გავაკეთოთ და მივცეთ ჩვენ თავს ამის უფლება. ახი ბიჭურა მაგარია, აი ჩვენთან ერთად არ წამოვიდა და 4 საათში რამდენი კაი საქმე მოასწრო. რა არის ენა კიდე ბიჭო, ყველაფერი რომ ჯერა ჩაგვინება და ბიჭო ეს ბაზო გუთვენ გარნაირი ეტო შეხედეთ თუ ნახეთ ემს აკეთებს ეს კაცი ეს ბაზო თუ ე ფსიქოზი აქვს მე მგონი ვაბშე თუ ამის მარტო დატოვება იმენა არ შეიძლება თუ ე კაცი იმენა უმართავია უკვე ეს მაგის გამოსწორება აღარ იქნება მაგასა უშველის მარტო სასწაული აი ნათელ ხილვაი ანა გამოცხადებაა უჰუ მაგასა ვინმე რო გამოეცხადოს მაგარი იქნება მაგარი აიცა რა მაგას ვინ უნდა გამოეცხადოს თო მაქსიმუმ მაგას გამოეცხადოს ბრეჟინევი თო ალგებოდა ისე უკან შეაბრუნებს კიდე შებრუნება გვინდა ჩვენ მაგრამ პრინციპში რა მნიშვნელობა აქვს მაგრამ მაინც ტეხავს თო ბიჯუდა გამოცხადება რომ მოუწყოთ აი ლეოსა ჩავასვათ ანგელოზის ფორმა და მიუშვათ ა რა მე გამეცინება არა машина бидо у базар ჩავაცვათ მაგასა თანა ლაპარაკის ეხერხება არაშო ჭანდაბას თო თქვენ ფრთები გაჭიდეთ მე იმენა მე დავებაზრები რა ხოჭი რუბოი პონჩი შემილია ბაზარი ონ იურიდიულად არა რა ვაი მედა რა ისე გასო აი დავაი ჯამიშვილეო ჯამიშვი ოღონდ თოკი მასწერა დაჭიმული კონდეს რა სტრახოვკის პონჩი და რამე ვაი მე ვინ ხარ შენ ვინა ვარ და რიკი ვარ მარტინი ვინ უნდა ვიყოს ეტვისა კიუში იჭრები რა ანგელოზი ვარ თო კრისტალი ბიჭი ვარ იმენა რა რა გინდა ჩემგან რა დაგიშავე შენმე ბიჭო რა უნდა დამიშავო თო ხოლო საბაზრო რა ჩავშებ და ვილამბარაკოთ რა მისმინე კიუში ბიჭო შენ ხო აზრე ხარ ვიზიცი უკვე ქვეყანა ეს ვაბშე რა არუჩი იქ ზემო აი სლიშკამ სერიოზული ხალხი უყურებს ამ ქვეყანას და მაგარი უკმაყოფილოები არიან იმენა რა ეფს აკეთებ თუ ჭერანი და სამომხმარებლო კალათა იმენა სამჯერ შეამცირე კორუფციის მასშტაბებით იმენა ჯოჯოხეთს იმენა გადააჭარბე უკვე ტერიტორიებს იმენა განხევენ და ხელს არ ანძრე ვაბშე ეგრე იმენა არ შეიძლება ფესპრენელი ანუ კაროჩე იმენა ერთადერთი შანსი გაქვს რა აშენ ავთი მცნება კაროჩე აი ამ ცხოვრებით იცხოვრე და ხალხი წამცხოვრებით აცხოვრე რა თორე იმენა ხა კი არა გააშინებდა რამე მანა აი პატოპი იმენა მოგონილი იქნება კაროჩე გიუშ მე იმენა დავამდავრე აი აცი შენი საქმისა შენი ცინა წავეც ამხან ძმანო მე დაგიბადე თქვენ ამ ღვთისაგან შექმნილ წალყოში რახან გაგააცნოთ ჩემი ახალი პოლიტიკური წამსი დღიდან სულიერება და რელიგიურობა ჩემი პრიორიტეტი იქნება
ეს ადრე არ მქონდა თორე რასამ ხოცო ისეთ ამბებს დავატრიალებდი სულ წინ და წინ წავიდოდი ახაზიო გამომართვი ეს აჩიმცნება და განვიხილოთ იგი პუნქტების მიხედვით რომ თითოეული მათგანი ატიჩვილის ცხოვრების პრინციპი გახდეს აჰა ესე იგი პირველი ცნებაი მე ვარ უფალი შენი და არა იყვან შენ და ღმერთი სხვანი ჩემსა გარეშეო ვუი მე გასდო რა კაია ეს არის დემოკრატიული ცენტრალიზმი ცეკაში მე დიდი ალაფერი არ იყო ოღონდ იქ სხვანაირად ჟღერდა მე ვარ გენსეკი შენი და არა იყავ შენ და გენსეკნი ჩემსა გარეშე მეორე მცნებაი არ აქვნე თავისა შენისა კერპი არცა ყოვლადებს გავსი რაოდენ არც სათაშინაზე და რაოდენ არც ქვეყანასაზე და ქვე და რაოდენი არც წყალთაშინა და ქვეშე ქვეყნისა არა თაყვანსე მათ და არა მსახურებდე მათო მართალია მართალია როგორ შეიძლება ყველა პრეზიდენტი კაცივარ და კიდევ ვიღას კერპი გავიხადო კერპის კერპი ვის გაუგია მართალია მესამე არა მოიღო სახელი უფლისა ღმერთისა შენისა ამაოსა ზედა ეს მცნება გვიგზავნოს ღმერთის სახელის ესე ვთქვა ცუცურად ხსენებას მართალია კაცო ეს კაცი მართალია ეს არის ეკვივალენტი პრესის კანონისა თორე რაუბედურობა კაცო ჩემს სახელს რადგან ყველა ბულმაში ატრიალებენ დარდუბალები და უბედურებები მეოთხე მცნებაი მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავიგი ექვსი დღე იმოქმედე და ქმენ მაჩინა ყოველივე საქმე შენი ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არს უფლისა ღმერთისა შენისა ძალიან კარგი სწორია ორ შაბათის რადიოს ინტერვიუს გადმოვიტან შაბათ და კვირას იქნება გამეორება მეხუთე პატივეც მამასა შენსა და დედასა შენსა რათა კეთილი გეყოს შენ და დღეგრძელიყო ქვეყანასა ზედა ну ихла мне так говорю дедмама амყავს მაგრამ იქ შეიძლება ვიგულისხმოს სანათესაოზე უნდა მივიხედო აუცილებლობა სანათესაოზე თორე ნამეტანი მივიწღებული მყავს ნამეტანი მეექვსეი არა კაცკლა ეგრო ვიზუდი ზუსტად მაგითომ გავაუქმე სიპირი დაჟა მეშვიდეი არა იმრუშო ეს ამბობ ესო იყოს შიზად პერვი ესენდუკი ან და სიმისად უტალოი კისლავოსკი კიდე ხო მარა დღესდღეობით ეს გარდაუვალია რაზია საუბა გაზგე იმუშო პერვეი არა იპარო ეს მცნება კიდე უფრო მეტ პასუხისმგებლობას აკისრებს შესაძამისტოს ჩემ კახუნას ჩემ კახას და მე კიდე დამატებითად გავაფრთხილებ რომ აღკვეთოს ყოველგვარი ესე ვთქვა კულტურული მოძრაობა ლევანდელი წელი გამოცხადება ასე ვთქვათ ქურდობის და ასე ვთქვათ მოპარვის აღკვეთის წელიწადად მეცხრე მცნებაი არაცილი წამო მოყვასა შენსა წამებითაც როითაო ეს მცნება შევიტანოთ მესამე მცნების ქვეპუნქტად იქ ხომ ასე ვთქვათ პრესის კანონთან მიმართებაში იქნება ასე ვთქვათ მასმედიის შუქზე და მეათე მცნებაი არა გული გითხვიდეს სოლისათვის მოყვასისა შენისა არა გული გითქვიდეს სახლისათვის მოყვასისა შენისა არცა ყანისათვის მოიცეთ თუთი მოკლეთა არავისი არ შეგშურდესო მე ვიცი რა უნდა შემშურდეს ხო პრეზიდენტი კაცი ვარ მაგრამ ჩემი ხო შეიძლება შეშურდეთ ეს ძალიან კარგი მცნებაა არ შეშურდეთ ჩემი კაცო არ შეშურდეთ ყველა ქართველი პოტენციურად პრეზიდენტი ახლა ეს მცნებები რომ წავიკითხე პრინციპი გინახსნება და ფიგინა კანონია მნიშვნელობა აქვს მე მივხვდი რომ მთელი ცხოვრება მე აი სწორედ ამით მცხოვრია ეს იყო ჩემი ასე ვთქვათ კრედო ცხოვრების ამიტომ იმ ანგელოზის გამოცხადება რაღაც სხვა მიზეზში უნდა ვეძებოთ მაიცა რა სხვა რა უნდა იყოს რა კიდევ ერთხელ გადაიკითხე იქნებ რამე გამოვჭოთო ვიცმისა შეიძლება ზუგირდი ანგელოზი ვით მელაბარაკები კაცო არა ეს როგორ იქნებოდა ვარიანტი არ არსებობს სადა ცხვარი ხوار და გვეკლავ ბატონო პრეზიდენტო ცხვარი მართალი ხარ ლო მართალი აი ასეთი ღვთის მოსავი ხალხი მუშაობს ჩემთან ძალოვან სტრუქტურებში ისე პრინციპში რომ ვიდები იმ ათიმცნების არ იყოს ხალხი ჩვენთან მართლა რელიგიურად ცხოვრობს ხო მარხვაზია მთელი ერი აბა ძალიან რთულია ისეთი ადამიანის ნახვა დღეს საქართველოში ვინც არ მარხულობს
ერთი და მე მხოლოდ რასაც მე უყურებ შესაძლებელი. აღსარების თმა არა მარტო რელიგიურ სტრუქტურებში, არამედ შინაგან საქმეთა სამინისტროში და უშიშროების კომიტეტშიც უნდა ხდებოდეს. ეს თქვა გამოვიდა მოღალაკე ქუჩაში და არ არის დახლოს ეკლესია. მილიციის განყოფილება ყველა ქუჩაზეა. შედი ბატონო და თქვი აღსარები. დამეხმარეთ თქვენი ჭირიმე. ეხლა ამ წუთში ხურდა ფული არ მაქვს, მაგრამ რადგან ასეთ პალასაზე ვარ ახლა, მოდი ხოლმე ჩემთან და მთავრობაში დაგნიშნავ. მთავრობაში დამნიშნავ რა შენი მათხოვარი კი არა ვარე. ამაუცება ხა უსებ დავტრიალდეთ და გეიწყოს უბრალოდ რაც გაკეთდეს თქვენი ხელიდან, ყველაფერი მზად იქნება ხუთ წუთში ვარ. ამ სასმისით მე ერთი რამე მინდა ვთქვა. მრავალი ჩვენი მტერი ზუსტად ავრცელებს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ჩვენ ქვეყანაში არის ადეულობა, რომ პანკიში ხას იტაცებენ, არის ხოსვა, გაყიდვამონება, სასწაულები ხდება თუ თუდურებ ეგას მეტოს ხანახა პირველად მის ვიზიტ საშინელებებს ამბობენ. თითქოს და ეკონომიკა არის დაცემის გზაზე და საერთოდ ამბობენ, რომ ყველაფერი არეულ დარეულია. ამასთან დაკავშირებით ერთი რამე მინდა ვთქვა. ვისაც ჩვენი არეულ დარეულია მოსწონს, იმის დალაგებული დედა ვატირენენ. უფალო ღმერთო, რა დაგამაჩინე, მე ხომ სიცოცხლე არ მითხოვია. თუ გამაჩინე, კიდეც არა, ფერი ამ ათარეშ ვერია. გამარჯობა.